ძალიან ხშირად დედები, რომლებიც ცდილობენ შეხვდნენ თავიანთ მეგობრებს, ქალები ზოგადად თუ ცდილობენ რომ შეხვდნენ თავიანთ მეგობრებს, ისაუბრონ, დრო ერთად გაატარონ და ასე შემდეგ, აკრიტიკებენ ოჯახის წევრები და აი ქმრები ძალიან ირონიულად შეხედავენ, რომ საჭორაოდ მიდიხარ? კი, საჭორაოდ მივდივარ და ეს არის ძალიან საჭირო ქალისთვის, რადგან ის, რასაც თქვენ ჭორაობას ეძახით, არის ქალებს შორის, თანამოაზრეებს შორის შეხვედრა, აზრების გაცვლა, რაღაც თემების ერთად განხილვა, თერაპია, სწორ დასკვნამდე ერთობლივად მისვლის მცდელობა, უბრალოდ გულშემატკივართან საუბარი, რომელსაც რეალურად აინტერესებს შენი ცხოვრება და ნამდვილად თანაგიგრძნობს და ცდილობს, რომ რაღაცნაირად უკეთესი გახადოს შენი ცხოვრება. ამიტომ კი, საჭიროა ეს ჭორაობაც, საჭიროა ეს შეხვედრებიც და მხოლოდ ბავშვები, ქმარი, ოჯახი და ასე შემდეგ არასაკმარისია იმისთვის, რომ ქალმა თავი იგრძნოს მშვიდად და კარგად. ქალები ერთმანეთს ვაძლიერებთ ამ ჭორაობით, რასაც თქვენ ეძახით.